ბოლო კვლევები ჩატარდა მართალია ზაფხულში, ივლისის თვეში. ეს ჩვენი არაერთი მოთხოვნის შედევრად ჩაატარეს. ვინაიდან თავიდან, როდესაც ვივამეთში შიმშილობდა და მაშინ მას კვლევა ჩაუტარეს, ესაც ჩვენი მოთხოვნით, იმიტომ რომ ზია ამბობდა, რომ მხედველობა მისი უარესდება, ადამიანი გრძნობდა რა უარესებას. მაშინ ვთხოვეთ კვლევის ჩატარება და ის პირველი დრამატული შედეგი ვარდნის სწორედ იანვარშივე იცოდა, ასე ვთქვათ, თებერვალში უბრალოდ სასჯელ აღსრულების დაწესებულებამ, მაგრამ ჩაატარეს კვლევა, დაწერეს და დაარდეს, ასე ვთქვათ, მის პირად საქმეში, არავითარი რეაგირება სამედიცინო თვალსაზრისით. 2 დღეში ჰქონდა ვარდნა მხოლოდ 20%. წარმოგიდგენიათ, ერთ თვალში 2 დღის შედარებრივი ვარდნა იყო ამხელა და სასამართლოსაც მივარცევინეთ ესე ყველა ამ დოკუმენტზე და დიაგნოზებზე ყურადღება. მოვითხოვეთ კვლევა, იმიტომ რომ ეს დაავადება პროგრესირებს შეუქცევადად. თუ მზია სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მოთავსებამდე მხოლოდ ერთ თვალში ჰქონდა კერატოკონუსი, ეხლა მას აქვს ორივე თვალში ეს დაავადება. ერთ თვალში მისი მხედველობა არის მხოლოდ 1%, ეს ითვლება, რომ ეს არის 0 პრაქტიკულად სინათლე სიბნელის გარჩევადობის ამბავია. მეორე თვალში მისი მხედველობა დაახლოებით 10%-ის ფარგლებშია, რომელიც შედარებით ჯანმრთელ თვალად ითვლება და სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მოთავსებამდე მისი მხედველ მას შანსი ჰქონდა დაენახა 90%-მდე იმ თვალით. წარმოგიდგენიათ, დღეს ამის შანსი აღარ არის, ამაზე პასუხისმგებელი არავინ არ არის, მათ შორის არც ის ჯანმრთელობის ის დაწესებულება, სადაც მაშინ იყო ის, შემდეგ სასჯელ აღსრულების დაწესებულება და ბოლო კვლევა ჩატარდა ივლისში. ვთქვათ, ეს დიაგნოზი დაწერა პროფილირებულმა დაწესებულებამ, მაგრამ არა იმან, სადაც ჩვენ ვითხოვდით რა დაყვანა, სასჯელ აღსრულების დაწესებულებამ თვითონ გადაწყვიტა, სად უნდა წაეყვანა მზია. ერთ თვალთან დაკავშირებით რაღაც რეკომენდაცია მისცეს, თან ყურადღება მიაქციეთ, ისე არ ვასახელებ ახლა ამ ასე ვთქვათ სამედიცინო დაწესებულებას, ადამიანს არც აუხსნეს, რა პროცედურა, რა შანსი აქვს, რა რისკებს შეიცავს, სად უნდა გაიკეთოს, როდის ჯობია, სასჯელ არაფერი, ნულოვანი დაწერეს ფორმა 100-ში, ასე ვთქვათ, ეს პროცენტული რაღაცა ის ისაც ჩვენი დაჟინებული, ამიტომ ვთქვი, რომ ვიღაცამ არ იფიქროს, რომ აი მზიას თვალზე როგორ ზრუნავენ სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში და წერტილი იმის მერე ვთხოვთ სასჯელ აღსრულების დაწესებულებას, რომ აი ხლა იმ ფორმა 100-ში თქვენ თვითონვე რომ დაგიწერათ ამ სამედიცინო დაწესებულებამ, რას აპირებ ამ სამედიცინო манипуляციას, სთავაზობ, არ სთავაზობ, კონსულტაცია გაუწიე, შედეგი რა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ავიღეთ კონსულტაცია სხვადასხვა ესე ვთქვათ სპეციალისტებთან თვალის დამოუკიდებელთან ამ დოკუმენტების სუფთა და კვლევების შედეგების მიხედვით მზია მათ არ უნახავთ. მათ თქვეს, რომ აი იმ თვალში, სხვა შორის მეორე თვალთან დაკავშირებით ნულოვანი რეაქცია, არანაირი კონსულტაცია არ გაუწიეს. იმ თვალს თუ რისკი აქვს საერთოდ რომ თვალი დაიკარგოს. იქ რაღაცა ძალიან რთული манипуляცია შესაძლებელია, მაგრამ ძალიან დიდ რისკს შეიცავს, ამიტომ ეს ახლა სასჯელ აღსრულების დაწესებულების პირობებში პრაქტიკულად შეუძლებელია, დიდი რისკების მატარებელია. მეორე ეს, რასაც ჩვენ ვითხოვთ, რომ ის მაინც მოახერხეთ, რომ ამ ადამიანს დაურეგულირდეს, ანუ შანსი გაზრდის არ არის, ნინო. შანსი არის გაჩერების და სტაბილურების. სამი თვე გავიდა იმის მერე და არავინ არ იცის, ისევ 10%-ია თუ უფრო ქვევით არის, იმიტომ რომ ეს ადამიანი რეალურად განიცდის ამას, თუ ადრე ტელევიზორს უკეთ ახლა ნაკლებად ხედავს, უფრო ნაკლები მანძილი და ნაკლები ფურცლის წაკითხვა შეუძლია სათვალე მუდმივად და მოკლედ მაქსიმალურად ცდილობს დაზრდოს ეს მისი თვალის მდგომარეობა. აი ეს არის. თქვენ მოითხოვეთ კიდევაც, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი მიენიჭოს და ქართული ოცნების ჯანდაცვის მინისტრსაც მიაწოდეთ ეს ინფორმაცია. იყო თუ არა რეაქცია? ჯერჯერობით არანაირი, ესაც იმიტომ მივმართეთ, რომ წესით ამაზე თავად უნდა ეზრუნათ, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მას ეს სტატუსი იქამდე ვიდრე ამ დაწესებულებაში მოხვდებოდა, არ ეკუთვნოდა, არ დასჭირდებოდა, მაგრამ ეხლა ჩვენი მონაცემი იმ ინფორმაციით რა მდგომარეობაც აქვს მას, მის მხედველობას, მას ეკუთვნის ეს სტატუსი და უნდა კეთილი ინებონ და ამ პროცედურების შესაბამისად დაადგინონ, რომელი შეზღუდვის, რომელი კატეგორია ეკუთვნის